მოგესალმებით, თქვენ უყურებთ ქართლის სტუდიას, ამ გადაცემას გასცემს ჟურნალისტი მიმდინარეობს გაუძღობი. მოგეხსენებათ 1 სექტემბრიდან გორის მუნიციპალიტეტის ტერიტორიაზე ჩასახლებული დევნილების ქონების აღრიცხვის პროცესი მიმდინარეობს, თუ რა ქონება დატოვეს მათ ოკუპირებულ ტერიტორიაზე 2008 წლის შემდეგ და სწორედ ამ თემასთან დაკავშირებით ვისაუბრებთ ამ გადაცემაში. ჩვენი დღევანდელი გადაცემის სტუმარი გახავთ დევნილთა სამინისტროს წარმომადგენელი ბატონი როსტომ ყობაყიძე. მადლობა ბატონო როსტომ, რომ მონაწილეობთ გადაცემაში. მადლობა თან. დაკარგული დოკუმენტების წარდგენა არის საჭირო, რა მიზნით ტარდება საერთოდ ეს დეკლარირება, სწორედ ამ კითხვებს შევეხებით ძირითადად და ამ და სხვა საინტერესო თემებზე სტუმართან ერთად ვისაუბრებთ, მაგრამ პირველ რიგში მოდით ყურადღება გავიმახოთ ბატონ როსტომ, რა მიზნით დაიწყო ეს დეკლარირება, რა არის ამ პროცესის მიზანი? მოგესალმებით, მივესალმებით ფრანცისკანელს. როგორც თქვენთვის ცნობილია, 2018 წლის 1 ივლისიდან დაიწყო პროექტი ოკუპირებულ ტერიტორიებზე არსებული უძრავი ქონების იდენტიფიცირება, აღრიცხვა, დეკლარირება. ეს პროექტი მიზნად ისახავს ოკუპირებულ ტერიტორიებზე არსებული ქონების სრულად იდენტიფიცირებას, ასახვას ელექტრონულ ბაზაში და ასევე არსებული უძრავი ქონების, რომელიც უკვე შევსებული არის აფხაზეთის დევნილების მხრიდან, მათ გაციფრულებას და ელექტრონულ მოდულში ასახვას. როგორც მოგეხსენებათ, ამჟამად ჩვენ ვიმყოფებით გორის ტერიტორიაზე, მანამდე მოხდა წერომის ჩასახლების და ვის მიმდებარე ტერიტორიაზე არსებული დევნილთა ჩასახლებებში ქონებრივი დეკლარაციების შევსება და დღეს ახლა ჩვენ ვართ ამ წუთში გორის ტერიტორიაზე. ანუ ხდება ვერხების ჩასახლებაში კონკრეტულად და ვის მიმდებარე ტერიტორიებზე, რა თქმა უნდა, შემდგომ გადავინაცვლეთ ხაშურში, ქართლში, კასპში და ასე მერე გადავალთ ქვემო ქართლის მიმართულებით. ახლა ამის ამ დეკლარირების ძირითადი ამოცანა, რა თქმა უნდა, არის იმაში, რომ მოხდეს ხალხის მიერ დატოვებული ოკუპირებულ ტერიტორიებზე არსებული უძრავი ქონების სრულად აღრიცხვა, იდენტიფიცირება, რა თქმა უნდა, პირველ რიგში და მერე სრულად აღრიცხვა და ასახვა ელექტრონულ ბაზაში. ეს მართლაც რომ კარგი საქმე კეთდება სახელმწიფოს მხრიდან და თითოეული დევნილი კარგი იქნება და ამავდროულად არადევნილიც, რომლებიც შეიძლება არ იყვნენ მუდმივ მაცხოვრებლები იმ ტერიტორიაზე და აქედან გამომდინარე სტატუსი მათ დევნილის არ გააჩნიათ, მაგრამ ფლობდნენ საკუთრებას, მათაც შეუძლიათ მოგზავნდნენ, შეავსონ დეკლარაცია და დააფიქსირონ თავიანთი ქონები. განადგურებულია ფაქტურად იქ ყველაფერი. რა დოკუმენტები არის საჭირო, რა მოეთხოვათ დევნილებს, როდესაც მიდიან დეკლარირების პროცესში, ანუ აღრიცხვის პროცესს გადიან, რა მოეთხოვათ, რა არის საჭირო, რა უნდა წარადგინონ კონკრეტულად ოპერატორთან, როდესაც მიდიან? ეს ძირითადი დოკუმენტაცია წარმოადგენს მდგომარეობის შემდგომში, რა ითქვათ, საბინაო ჩანაწერები, ორდერი, მემკვიდრეობა, მიწის ნაკვეთებთან დაკავშირებით შევარდნალის პერიოდში არსებობდა მის ხელმოწერით გაცემული სპეციალური ქონების დამადასტურებელი საბუთი, თუ იმის ეს დოკუმენტაცია გააჩნია და სხვა, ანუ ეს ყველაფერი ჩამონათვლილი არის მინისტრიის განებულების, სამართლის განებულებაში დეტალურად არის დაწერილი ყველა ეს დოკუმენტაცია. ამავდროულად ამ დოკუმენტაციის ჩამონათვალად დაკრულია ყველა იმ ადგილებში და ჩასახლებებში, სადაც ჩვენ უნდა ჩავიდეთ და მოვახდინოთ ამ უძრავი ქონების აღრიცხვა დეკლარირება. და აქედან გამომდინარე, ასე თუ ისე ყველა დევნილი თუ არადევნილი საქმის სრულშია, თუ რა დოკუმენტაცია უნდა წარმოადგინონ მათ აი ამ საქმესთან დაკავშირებით. ფაქტობრივად მათ, როგორც ვიცით, იქიდან არაფერი არ წამოუღეთ, არანაირი დოკუმენტაცია, უმრავლესობას, როგორც ჩვენთან საუბარში აღნიშნავ ყავდა და ასევე ამ ჩამონათვალში არის საუბარი ორი მეზობლის დადასტურებას და წარდგენას აი ამ პროცესში. ანუ არის საკმარისი ეს ყველაფერი იმისთვის, რომ პიროვნება თქვას, რომ აი ეს ქონება დავკარგე და დავტოვე იმ ტერიტორიაზე. თუ ჩვენთან მოვა ესეთი პიროვნება, რომელსაც არ გააჩნია არანაირი საბუთი აი არსებულ ქონებასთან დაკავშირებით, აქედან გამომდინარე ჩვენ გვქონდა მოლაპარაკებები შესაბამის მუნიციპალიტეტებთან, გამგებლებთან, რომლებსაც აქვს მიღებული დავალება, რომ გასცენ შესაბამისი ცნობა, რომ ესა და ეს ამ ოჯახი ამ ადგილას ფლობდა შესაბამის ქონებას. ანუ ეს უთითებს ის ცნობოდა საკარმიდამო მიწის ნაკვეთი თუ საფრთხის მიწის ნაკვეთი. დაახლოებითი ფართობებიდან გამომდინარე.
ეს არ არის ზუსტი აღრიცხვა, რა თქმა უნდა, ზუსტი აღრიცხვა მხოლოდ მოხდება აფრიკაზე, სადაც იქნება აზიმუთი ნახაზები და ასე შემდგომ, მაგრამ წინასწარი მონაცემებიდან გამომდინარე, გამგებები გაცელენ აი ამ ცნობას, რომლის საფუძველზეც ჩვენ უკვე ვავსებთ დეკლარაციას. ჯგუფებში აი ვინ შედიან კონკრეტულად ამ სამუშაო ჯგუფებში და როდემდე უნდა იმუშაონ, როდის აქვს მათ ამ პროცესის დასრულება? ამ სამუშაო ჯგუფებში შედიან კონკრეტულ შედეგად აყვანილი პიროვნებები, რომლებსაც აქვს შესაბამისი გამოცდილება ამ საკითხთან დაკავშირებით. სავარაუდოდ კი არა, მე მგონი ისინი იმუშავებენ წლის ბოლომდე, სანამ არ დასრულდება ეს პროექტი. და ყველაფერი რაც არის დამოკიდებული ჩვენი მხრიდან, ანუ ამ ოპერატორების მხრიდან მაქსიმალურად იქნება დაცული. ერთადერთი იქნება მხოლოდ ჩვენი მოთხოვნა, რომ ყველა დევნილი თუ არადევნილი, რომელსაც აქვს გაგებული ეს სიტუაცია, რომ უნდა მოვიდეს ჩვენთან და შეავსოს დეკლარაცია, ხო რომ მოვლენა გააკეთონ ეს ყველაფერი. ნუ ხა ზოგში არის მეხილიზმი რა გაგებით, თქვათ რომ აი რა შედეგს მივიღებთ შემდგომში, ზოგ კომპენსაციის რაღაც მოლოდინი რომ შესაბამის კომპენსაციას აიღებს, არაფერი. ეს არც კომპენსაციას ეხება. ეს მხოლოდ და მხოლოდ ხდება, რომ აი არსებული ქონება დავაფიქსიროთ ჩვენ შევიკავოთ ელექტრონულ ბაზარში და საქართველოს ელექტრონულ ლუკაზე მოხდეს მათი ასახვა, რომ ნებისმიერი უცხოელი იქნება თუ არაუცხოელი, ნახოთ რომ იმ ტერიტორიაზე ხალხი ფლობს საკუთრებას. აი სწორედ ამ მოლოდინებთან დაკავშირებით ჩვენ ვიყავით ადგილზე ასულები, ანუ ვერხობის დევნილთა დასახლებაში, ნახეთ როგორ მიმდინარეობს ეს პროცესი და ჩვენ გვაქვს საშუალება ამასთან დაკავშირებით მომზადებული სიუჟეტის ნახვა. დარბაზში ოპერატორების ხედან 7 ოპერატორი და სათითაოდ შედიან ეს მოსახლეობა წარმომადგენლები. მიდის რეგისტრაცია გარეთ რიგის მიხედვით და სამინისტროდან არიან გამოყოფილი სპეციალურად ხალხი, რომლებიც აფიქსირებენ რა დაგვრჩა იქ, ვის სახლი ქონდა, ვის ნაკვეთი ქონდა, ყველას არ აქვს ეს საბუთები წამოღებული და მიდის ახლიდან დაკანონება. შემდეგ მოხდება ეს საჯარო რეესტრში და საკუთრებაში ექნება თან ხალხს ეს იქ დატოვილი მიწები, ნაკვეთები, სახლები, ყველაფერი. დეკლარაცია მიიღო დეკლარაცია იმ შესახებ, რომ ომამდე 2008 წლამდე სოფელ ქურთაში ფლობდი საცხოვრებელ სახლს და შესაბამის მიწის ნაკვეთს. ცნობა ქურთის მუნიციპალიტეტიდან გამგეობიდან რომ ნამდვილად ცხოვრობდი და ვარ იქ ჩაწერილი და მე მონიშნა იმ სახლის და საზღვრების, რომელიც არსებობს სამის რუკები იუნისეფის მიერ გადაღებული თავდროზე და იქ არის დატანებული ყველა სახლი ომამდე სად იყო და ნიკვს ნაკვეთები და ამიტომ რაღაც სერტული არ არის ამის. ცნობები საკუთრების შესახებ, რომ ნამდვილად დაკარგულ ტერიტორიებზე ფლობდნენ გარკვეული ტიპის საკუთრებებს. თუ გააჩნიათ რაიმე კონკრეტული დამადასტურებელი თუ არა და ადგილობრივი მუნიციპალიტეტი გასცემს ცნობას. იმისთვის უნდა დაგვრჩიდეს, რომ მე პირადად იქ რომ ქონება მქონდა, არაფერში არ ფიქსირდება და არაფერში არ ჩანს. ეს რო საკუთრებაში მექნება უკვე დიდი შეღებათი იქნება თუ სადმე რამე მინდება მოვითხოვო ან ვისმეს ვაჩვენო, საბუთი მექნება და იგი. დავბრუნდით ეთერში ქართლის სტუდიის სტუმარში გახსენთ, რომ არის დევნილთა სამინისტროს წარმომადგენელი ბატონი როსტომ კობახიძე. ბატონ როსტომ, სიუჟეტი ვნახეთ, ძირითადად საუბარი იყო აქ 2008 წლის ომის შედეგად დევნილებზე. საინტერესოა 90-იანი წლების შედეგად დევნილებს თუ შეეხოთ აი ეს მსგავსი პროცესი, რაიმე ფორმით რაღაც თქვენ ახსენეთ, რომ აქვს მათ ხო გარკვეულწილად აღრიცხული ეს ქონება. ეს რომ დაგვიკონკრეტოთ ამასთან დაკავშირებით. მოგახსენეთ 90-91 წლის დევნილებზე, რომელსაც ამჟამად ესეთი რეზერვები ძულდენილებს, მათ უმრავლესობას უკვე შევსებულია ყველა დეკლარაცია, თუ ვინმე არის დარჩენილი ახლა ნუ არ ვიცი, ეგრეთ მაგრამ თუ არის ვინმე დარჩენილი, მათ შეუძლიათ მომართონ განცხადების სამინისტროს და შეავსონ დეკლარაცია. ეს როდის მოხდა მათი დეკლარირების? ეს მოხდა სადღაც 2001 წლიდან, როცა დაიწყო ესეთი პაშენიკო პროგრამა ჩვენი სახლი და აი ამ პროგრამის ფარგლებში დაიწყო მაშინ ამ დეკლარაციების შევსება და ნუ ეს პროგრამა ჩვენი სახლი დასრულდა 2003 წელს. და ახლა ახალი პროგრამის მიხედვით უკვე მხოლოდ 2000 წლის დევნილებისთვის ხდება ამ დეკლარაციების შევსება, მაგრამ კიდევ ვინმე თუ ვინმე არის დარჩენილი ძველი დევნილი, ვინაც ცხინვალის რეგიონიდან, ვინაც აფხაზეთიდან,
მას შეუძლია მომართოს სამინისტროს განცხადებით და განცხადების საფუძველზე მოხდება მათი დეკლარირება. და თქვენ ხართ ინფორმირებული, ეს ინფორმაცია ვრცელდება აფხაზეთიდან დევნილები, მათ საკუთრებაში არსებულ უძრავ ქონებას ყიდიან, ასხუსებენ, ეს ხდება სკაიპის მეშვეობით დამოწმება და ნოტარიულად დამოწმება და საკმაოდ არის აღრიცხული, ანუ ვრცელდება ინფორმაცია, რომ საკმაოდ ბევრმა გაასხუსა ეს ქონება ომის შემდეგ. თუ ფიქსირდება, თუ ხსნენიათ იგივე მაგალითად ცხინვალის რეგიონის მაგალითად. მე მინდა მოგახსენოთ, რომ კონკრეტული ფაქტი ჩემთვის ცნობილი არ არის, თუნდაც ჭორის დონეზე კი რაღაც ინფორმაციები გაგვაჩნია, მაგრამ ოფიციალური დამადასტურებელი რაღაც საბუთი ამის მიმართებაში ჩვენ არ გაგვაჩნია არანაირი იგივე სიტყვებით ცხინვალის რეგიონი. ისევ ამჟამინდელ პროცესს დავუბრუნდეთ, დეკლარირება ხდება 2008 წლის ომის შედეგად დევნილების მიერ დატოვებული ქონების და რაც დარჩათ მათ ოკუპირებულ ტერიტორიაზე და ჩვენ როდესაც სიუჟეტი მოვამზადეთ, საუბარი იყო გარკვეულ მოლოდინებზე, მათ ნაწილს ჯერა, რომ ოდესღაც ვინმე აუნახავებს მათ დაკარგულ ქონებას. რა მოლოდინები შეიძლება გქონდეს, წერან თქვენ განმარტავთ, მაგრამ უფრო კონკრეტულად რომ განვიხილოთ და დაუვიწყოთ დევნილებს, რომ ისთვის ხდება და რა მოლოდინი შეიძლება გქონდეს. არის თუ არა შესაძლებელი, რომ ერთჩვენი ერთმანეთს მოხდეს რაიმე ფორმით ანაზღაურება ამ დანაკარგს? კონკრეტულად ესე იგი ძირითადად ესე იგი ამ პროექტის მიზანი მაინც კიდევ განმეორებით არის, რომ მოხდეს მათი სრული აღრიცხვა დეკლარირება და ასახვა ელექტრონულ ბაზაში. ამის შემდგომი პროცედურები უნდა იყოს, რომ ესე იგი მოხდეს მოლაპარაკება საჯარო რეესტრანის აგენტებთან, რათა გავაგებოთ და მოვახდინოთ ჩვენ ამ დაფიქსირებული ქონებების წინასწარი რეგისტრაცია. ანუ ეს აღნიშნავს, რომ ეს არის საბოლოო რეგისტრაცია. საბოლოო რეგისტრაცია უნდა მოხდეს მხოლოდ და მხოლოდ დაბრუნების შემდგომ. ისეთი იმედიც მაქვს, რომ მოხდება ეს სიტუაცია და ჩვენ ტერიტორიებს დავიბრუნებთ. და უბრალოდ აი როცა მოხდება დაბრუნება ამ ტერიტორიებზე და ადგილზე უშუალოდ ჩავლენას ხალხი, აი ეს უკვე სანახევროდ გაკეთებული საქმე დიდად წარდგებათ მათ შემდგომში საბოლოო რეგისტრაციისთვის და დაიმკვიდროს თავიანთი ქონება. საუბარი იყო ასევე ევროპულ სასამართლოში წარსადგენად დამატების დოკუმენტაციის სახით იქნება საჭირო და ესეთი პლუსიც კიდევ ქართული მხარის, რომ აი ამ ადამიანებს დაკარგული ამ რაოდენობის ქონება. ამის გამოსწორება არსებობს საერთაშორისო სიტუაციიდან გამომდინარე, სიტუაციის ვარიანტი სხვა შეიძლება გავიხსენოთ. მაგრამ არ ვიცი ახლა ეს თითოეული მოქალაქის უფლება, ის როგორ წარმართავს შემდგომში თავის სიტუაციას, აქედან გამომდინარე, მოკლედ მაგის მსგავსი ფაქტიც კი ჩვენთან აყოფდა, რომ ვიღაცას ვთქვათ, ევროპის სასამართლოში წარიგინოთ ეს დოკუმენტაცია და რაღაც მიეჩილოს სახელმწიფოს. თუმცა ქართული მხარე მოითხოვს სანქციების დაწესებას რუსეთისთვის და თუ იქნება ესეც ერთ-ერთი ნახოთ, ამას მომავალი გვეჩვენებს. კარგი, საქართველოს უსაფრთხოების სამსახურის მონაცემებთან დაკავშირებით მინდა თქვენი აზრით მოვისმინოთ, როგორც დღეისთვის სუსმა გავრცელა ინფორმაცია, 8700 კვადრატული კილომეტრი არის აფხაზეთის ოკუპირებული ტერიტორია, ფართობი და 3800 კვადრატული კილომეტრი ცხინვალის რეგიონის მიმართულებით. ამ ფონზე შიდა ქართლში 103 სოფლის ოკუპირება მოხდა 2008 წლის აგვისტოს ომის შემდეგ. და ჩვენ მოვიპოვეთ ფოტოები, ერთ-ერთმა ადგილობრივმა გამოვიგზავნა, კონკრეტულად აჩაბეთის ფოტოები არის, სოფელ აჩაბეთის, სადაც absolut განადგურებულია ყველაფერი, არაფერი აღარ ჩანს, ფოტოების ადასტურებს ამას. თქვენ რა ინფორმაცია გაქვთ ამ სოფლებზე? გავცადოთ ასევე ინფორმაციაც, რომ რუსული ბაზები კეთდება ქართლის სოფლებში. რუსული ბაზების კეთება იქ არ ახალია, ეს ყველამ კარგად ვიცი და რამდენიმე ბაზა უკვე არსებობს რუსეთის მიერ გაკეთებული ამ ტერიტორიებზე. რაც შეეხება განადგურებულ სახლებს, ამ ეტაპზე ჩვენ სარგებლობთ მხოლოდ 2007 წლის ორთოფოტოებით, აეროგადაღებების საშუალებით, რომელიც ასე თუ ისე მაინც ჩანს ეს სახლები და ყველა ეს შენობა ნაგებობები, რომელიც მაშინ არ იყო განადგურებული და დევნილებისთვის ეხლაც უფრო ადვილია, რომ აი ამ ფოტოს საშუალებით უფრო ადვილად ახდენენ იდენტიფიცირება საერთოდ მიწის ნაკვეთი იქნება თუ ფაქტარი. ახლა ამჟამად ვერ გამოვიწყავ იმას, რომ სახლები უკვე ზოგი დამწვარია, ზოგი დაანგრეულია, ზოგი გასხვისებულია, მაგრამ როგორც მიგზავნებთ და ეს ინფორმაცია მისურვებს ხალხში, აქედან გამომდინარე ამ ეტაპზე ნამდვილად ვერ ვიტყვი მდგომარეობა ზუსტად ხდება, რომ არც ორთოფოტო არსებობს ამისი ჯერჯერობით გადაღებული აეროგადაღება და აქედან გამომდინარე კიდევ მეორე ჩვენ მხოლოდ სარგებლობთ 2007 წლამდე გადაღებული ორთოფოტოების საშუალებით.
შესახლების პროცესზე უნდა ვკითხოთ ბატონო, რომ შიდა ქართლის ძალიან აქტუალური თემა არის. სულ ახლახანს მოხდა ახალი კორპუსების მშენებლობის დასრულება და ნაწილი გადავიდა დევნილების, თუმცა არსებობს ობიექტები, მაგალითად ნარკოლოგიური ცენტრის შენობა ალბათ იცით, იქ დღესაც ცხოვრობენ საკმაოდ გაუხსნელ პირობებში ადგილმაცვალი პირები. თქვენი ინფორმაციით ეს პროცესი, შესახლების პროცესი გულისხმობს, როდის უნდა დასრულდეს და როდის შეიძლება ვთქვათ, რომ აღმოიფხოს სულად დევნილთა განსახლების საკითხი. ეს საკითხი ამ ეტაპზე ჩვენზე დამოკიდებული სამინისტროზე კონკრეტულად დამოკიდებული არ არის, როგორც მოგეხსენებათ, ჩვენ ვახდენთ შესაბამის კომპანიებთან მოლაპარაკებას, რომლებიც იწვევენ მშენებლობებს, როგორც აღნიშნეთ, გორში უკვე მიმდინარეობს სერიოზული მშენებლობები, მიმდინარეობასთან დაკავშირებით, რამდენიმე კორპუსში უკვე მოხდა ხალხის შესახლება. ძირითად აქცენტს ვაკეთებთ, ასე მინდა აღნიშნო ისე რომ მგრევადი ობიექტებიდან, სადაც ხალხის ცხოვრება საფრთხე ემუქრება და გაუსაძლისი პირობებია, იგივე ის ნარკოლოგიური ცენტრთან ახსენებთ, აქედანაც რაღაც გარკვეული რაოდენობა ხალხის მოხდა მათი გადაყვანა და ჩასახლება ახალ კორპუსებში, მაგრამ აქ ათვალისწინება ხდება მხოლოდ იმ დევნილების, რომლებიც მუდმივად ცხოვრობენ ამ შენობა ნაგებობებში და უბრალოდ მიწერილი არ არიან და ცხოვრობენ სხვაგან. არის ასეთი შემთხვევები. კი, რამდენიმე და ძალიან ბევრი ასეთი შემთხვევების, უბრალოდ ის ხალხი ვერ გადაყავს უკვე ავტომატურად ეგრევე ყოველგვარი კრიტერიუმების გარეშე და ისინი რა თქმა უნდა განაცხენებული რჩებიან, მაგრამ ამას სწორად გაგება და მიდგომა ჭირდება და პირველ რიგში უნდა დაგმაყოფილდეს მხოლოდ უგუძურესად გაჭირებული დევნილი მოსახლეობა და შემდგომში უკვე განახილება ყველა საკითხი კრიტერიუმებიდან გამომდინარე, რომელიც დაწერილია სამეცნიერო ბრძანებაში. კომისია იყო შექმნილი, როგორც ვიცი, ამასთან დაკავშირებით და დღესაც თუ მუშაობს. რა თქმა უნდა, კომისია არსებობს, სამინისტროში შეიქმნა კომისია, რომელიც ამჟამადაც მუშაობს და აგრძელებს მუშაობას, ამ კრიტერიუმებიდან გამომდინარე ხდება ესე იგი აპლიკაციების შევსება და შევსებული აპლიკაციებიდან უკვე ფულების მინიჭებიდან გამომდინარე შესაბამისი რიგითობის დაყენება და რიგითობის მიხედვით ხდება ამ ბიზნესის განაწილება. 10 წელი გავიდა აგვისტოს ომიდან და 6 წელი რაც ქართული ოცნება არის ხელისუფლებაში. თუმცა მე გავხსნა ბოლო 3 წლის დააპირებებს მაშინდელი მინისტრის ბატონ სოზარ-სუბაის მხრიდან ჯერ 2016 წელს დაანონსა, რომ წლის ბოლომდე მოხდებოდა შესახლების პროცესი, დასრულდებოდა და ეს პრობლემა აღარ იარსებებდა. შემდეგ იყო 2017 წლის ბოლომდე დაანონსა. შემდეგ უკვე ახლა ვკითხულობთ 2017 წლის სამინისტროს სტრატეგიაში, რომ აი ამ პერიოდში უნდა აღმოიფხოს სულად ეს პრობლემა. 2019 წლის დადგომამდე შეგვიძლია თუ არა ვივარავდოთ აი 4 წელი არის დარჩენილი, ამ 4 წლის განმავლობაში სულად მოხდება დევნილთა საცხოვრებელი ფასის უზრუნველყოფა. ეს ცოტა რთული საკითხია. ეს არ არის დამოკიდებული რა თქმა უნდა კიდევ გავიმეორებ დევნილთა სამინისტროზე. და კონკრეტულად სახელმწიფოს მდგომარეობიდან გამომდინარე და ფინანსებიდან, ეკონომიკური მდგომარეობიდან გამომდინარე ხდება ამ საკითხების გადაწყვეტა რა თქმა უნდა. სახელმწიფოს ახლა როგორც ხდება ძალიან დიდი პრობლემები გააჩნია სხვა კუთხით და სხვა ინფრასტრუქტურული მიმართულებებითაც და ასევე ერთ-ერთი არის დევნილთა საკითხები და დევნილთა განსახლებაც, რომელიც სავარაუდოდ თავის დროზე პრეზიდენტობით უნდა აღმოჩნდეს. ანუ ამ 4 თვეში ვერ ვაკონკრეტებთ მოიცავ. ეს 4 თვე ახლა ცოტა ისეთი სტრატეგიას გულისხმობთ, სტრატეგიაში წერია. ნუ ნახოთ 2019 წლის სტრატეგია ახალი ხად მოხდა სამინისტროს ოპტიმიზაცია, ახალი სტრატეგია დაიწერება თავის დროზე, წელიწადით ნახოთ რა შედეგი დაგვეყარა. და აი ამ სამინისტროს ასე ვთქვათ შერწყმა გაერთიანებების ინდექსის პროცესზე გადაცემას დავასრულებ. დევნილები ამბობდნენ, რომ ანუ არ ვიცი როგორ აღიქვათ მათ ეს პროცესი, დევნილები აღარ ყავს ქვეყანასო, რომელიც სამინისტროსთან შეერთდა და სხვა სამინისტროს დარქმევაზეც იყო საუბარი თავდაპირველად. თქვენ რა განმარტებებს მისცემთ ჩვენი ეთერის საშუალებით დევნილებს, ანუ შეიზღუდა თუ არა მაინც ის ფუნქციები, რაც მანამდე იყო ამ სამინისტროს? არანაირი ფუნქციის შეზღუდვა არ მოხდა. ამ ოპტიმიზაციიდან გამომდინარე, ეს არის სახელმწიფო სტრატეგია ალბათ და სახელმწიფო ხედავს უფრო მეტი სიკეთეს და მომავალს ალბათ ამ ოპტიმიზაციებიდან გამომდინარე, ანუ მომავალი გვაჩვენებს ყველაფერს. ამ ეტაპზე არანაირი შეზღუდვა არ ყოფილა, ჩვეულებრივად სამინისტრო თავის ფუნქციებს აგრძელებს იგივე მიმართულებით, რაც აქამდე არსებობდა და მე რაც მომებოლა, რომ ესეც გაგრძელდება და კიდევ უკეთესი პროექტები შეიძლება განხორციელდეს. ნახოთ. და გადაცემის დასასრულს კიდევ ერთი კითხვაც შეიძლება, ანუ ბატონ როსტომ, თქვენ როგორ ფიქრობთ, აი დღეის მონაცემებით დღევანდელი გადმოსახედიდან, გარდა ამ შესახლების პრობლემისა დევნილებში, რა მიგაჟღერათ უმთავრეს პრობლემად? რა თქმა უნდა, სოციალური საკითხები. განსაკუთრებულად მოთა სოციალური საკითხები და მათი საცხოვრებელი პირობების გაუმჯობესება. შესაძლებლობიდან გამომდინარე მაქსიმალურად სამინისტრო
ახორციელებს შესაბამის პროგრამებს ამ კუთხით გამომართულებით. არის ესე იგი იგივე დევნილთა საკითხების შემსწავლელი კომისია, რომელიც აკეთებს განსახლების საკითხების განხილვას, ამავდროულად განიხილავს ეს კომისია ერთჯერადი დახმარების საკითხსაც, ფულადი დახმარებაზე მაქვს საუბარი, უკიდურესად ესე და ესე გაჭირვებული ოჯახებისთვის, მრავალშვილიანები ვინც არიან, ომის ვეტერნები, ოჯახის მაჩენა დაკარგულები და ატოხელადები და ასე შემდგომ. ასევე ქირით უზრუნველყოფის საკითხი, ისევ და ისევ გამომდინარე გაჭირვებული სიტუაციაში მყოფი დევნილებისა, მათ ეს ხდება გარკვეული ვადის მიხედვით თქვა ხირების გამოყოფა, სამთვიანი ვადა არის, ამის შემდგომ ხელახალ ხდება მე ამ ოჯახის გადამოწევა და მათ თუ არ გაუმჯობესდათ საცხოვრებელი პირობები უძებდებათ ეს ქირის პროგრამა და ასე რომ მაქსიმალურად ვცდილობთ სამინისტრო რომ ესეთი უკიდურესად გაჭირვებული ხალხი სოციალურად არ ზრუნდეს თავს ძალიან დაჩაგულ, მაგრამ ეს არის მიზეზი რა თქმა უნდა, მაგრამ ასე თუ ისე მაინც შეღავათი არის. დიდი მადლობა, ჩვენი დღევანდელი გადაცემა დასრულებულია, მაგრამ რომ მიიღეთ მონაწილეობა ამ გადაცემაში. მე მაყურებელს შევახსენებ, რომ ჩვენ საუბრობთ დევნილებისთვის აქტუალურ საკითხებზე, კონკრეტულად მათი ქონების დეკლარირების პროცესზე, რომელიც 1 სექტემბრიდან დაიწყო გორის მუნიციპალიტეტის ტერიტორიაზე. დიდი მადლობა, რომ იყავით ჩვენთან ერთად მომავალ შეხვედრამდე გემშვიდობებით.